ქვათახევის სამონასტრო კომპლექსი კასპის რაიონში, სოფელ წინარეხიდან 5 კილომეტრზე, მდინარე კავთურას ხეობაში მდებარეობს. ისტორიკოსი პლატონ იოსელიანი მის აღმშენებლად წმინდა მეფე დავით აღმაშენებელს ასახელებს და 1126 წლით ადარიღებს. სხვა წყარო კი მის მშენებლობას წმინდა მეფე თამარს უკავშირებს. გადმოცემით, ტაძრის საძირკველში ღვთისმშობლის სამოსელის მცირე ნაწილია ჩატანებული და ტაძარიც მისავე სახელს ატარებს. ქვათახევის ტოპონიმთან დაკავშირებით ორი ვერსია არსებობს. ვერსია ორია, ეს ქვათახევათაც იწოდებოდა და იწოდება ქვათახევაც. არც ერთი არ არის ახლა ისეთი, რომ მაინც და მაინც ქვათახევია და არა ქვათახევი. და ვერსია ალბათ ის არის, რომ აქ ძალიან ისეთი ქვიანი ადგილია ერთი. აი სულ აბსოლუტურად ქვა არის. მიწის გამოყენება ფაქტიურად წარმოუდგენელია. სუქებია. მეორე ქვათახევი, როგორც ადგილი მდებარეობიდან გამომდინარე, აი ქვაბივით ჩავარდნილი ადგილი და ეს უნდა იყოს ალბათ. ასე რომ ორივე ვერსია ახლოა. ქვათახევი ქართლის უმთავრეს მონასტრად ითვლებოდა და დიდებულთა მფარველობის ქვეშ იყო. ჩვენამდე მოღწეულია მეფე ლაშა გიორგის შემოწირულობის სიგელი ქვათახევისადმი, ყოვლადწმინდისა ღვთისმშობლისა და მონასტრის მისის ქვათახევისა და სალოცველად და წასარმართებლად მეფობისა ჩვენისად. პლატონ იოსელიანის და ისტორიკოსთა ერთი ნაწილის აზრით, ქვათახევი მე-15 საუკუნემდე დედათა მონასტერი ყოფილა. აქ მოგვიანებით დაარსებულა მამათა მონასტერი. თუმცა აღნიშნული მოსაზრების დამადასტურებელი არც ერთი ისტორიული დოკუმენტი არ არსებობს და არც იქ მცხოვრები რომელიმე დედის სახელია ცნობილი. ქვათახევის ტაძარი ხუროთმოძღვრული ფორმებითა და მორთულობით ახლოს დგას ბეთანიის ტაძართან. იგი მიეკუთვნება იმ ძეგლთა ჯგუფს, რომლებშიც საბოლოოდ შემუშავდა ქართული გუმბათოვანი ეკლესიის კანონიკური ფორმები. ქვათახევის საგანმანათლებლო კერაც გახლდათ. სხვადასხვა დროს აქ მოღვაწეობდნენ მწერლები და კალიგრაფები. ფილიპე ბარათაშვილი, იოანე ავალიშვილი, იოანე ხელაშვილი, დოსითეოს ფიცხელაური, ტარასი, ალექსი მესხიშვილი და სხვა. ჩვენამდე მოღწეულია ქვათახევის ბიბლიოთეკის რამდენიმე ხელნაწერი. ისტორიული წყაროების თანახმად 1400 წელს თემურლენგმა მონასტერი დაარბევინა. უღრმთოებმა მონასტრის კარები შეამტვრიეს, გაძარცვეს. განიტაძეს ჭურჭელნი და გამოიღეს სიმდიდრენი. მონასტრისა საუნჯეთა არა მცირედი, რამე თუ ფრიად მდიდარი იყო მონასტერი იგი. ღვთის სამკვიდრებელში შეჭრილებმა מחვილები იშიშვლეს და შეკრებილთ ქრისტეს უარყოფა მოსთხოვეს. თემურლენგის შემოსევის დროს ამ ტაძარში ეწამა 300 მოწამე. ეს 300 მოწამე იყვნენ ბერები, მამები, დედები და მშვიდობიანი მოსახლეობა ახლომახლო სოფლებიდან, რომლებიც ომის დროს თავს აფარებდნენ მონასტერს, რადგან დაცული ადგილი იყო მონასტერი ერთთან შედარებით. აი ეს 300 მოწამე, რომლებმაც ქრისტეს ჯული არ უარყვეს, შეყარეს ტაძარში და გამოწვეს. მათი ლაქების სხეულის ეხლაც აღბეჭდილია იატაკზე. მაგრამ ყველაზე დიდი კვალი ის არის, რაც მათ დატოვეს საქართველოს ისტორიაში, ეკლესიის ისტორიაში, ყოველი მორწმუნე ადამიანის გულში, იმ ადამიანებისა, რომლებიც მიდიან და მათგან ითხოვენ შემწეობას და მეუღებას ღვთისას. აი ეს არის მათი წარუშლელი კვალი. იტყვის 6 საუკუნის შემდეგ საქართველოს 60-სიქულო ეკლესიის მღვდელმთავარი ანდრია გვაზავა. ქვათახევის წმინდა მოწამეთა ხსენების დღეს, 23 აპრილს. მტარვალთაგან დარბეული მონასტერი საქართველოს მეფე ალექსანდრე დიდმა 1412-1442 წლებში აღადგინა და აქედან მოყოლებული მონასტერი იმდენად წმინდად მიიჩნეოდა, რომ ქალს ფეხი აღარ დაუდგამს.
მათთვის დაახლოებით 1488 წელს რამდენიმე კილომეტრის დაშორებით ნიში აიგო და იქ ევედრებოდნენ ყოვლა წმინდა დედას. ამ წესს 1796 წლამდე უცვლელად იცავდნენ. 1821 წლამდე კი ტაძარში ფეხშიშველი ან მხოლოდ და მხოლოდ საგანგებო ქოშებით შედიოდნენ, რასაც საქართველოში სხვადასხვა დროს გაბატონებული ტაძარში შესვლის მსურველი თვით თურქი და ირანელი დამპყრობლებიც კი ემორჩილებოდნენ. ძალიან დიდი ისტორია აქვს ამ თვითონ ტაძარს და ამ ტაძარში ჯვარი აქვს დაწერილი ლუარსაბ მეფეს მაგრინე დედოფალთან. აქ მოხდა ეს სამეფო ჯვრისწერა ამ ტაძარში. ამ ტაძარში მოღვაწეობდნენ ისეთი ღირსეული მონაზვნები, როგორებიც იყვნენ წმინდა პატრიარქი კირიონი, ტარასი კანდელაკი, უწმინდესის როცა ნათლობა ვინც აღასრულა უწმინდესის, იყო ტარასი მესხიშვილი, რომლის საფლავი ემწუჩი ტაძარშია, აი ფთიტორი, რასაც ქვია ტარასი მესხიშვილი. აქ არის დაკრძალული. უმოღვაწეად კიდევ სხვა მრავალ მამებს საუკუნეების განმავლობაში. 1517 წელს ქვათახევის მამათა მონასტრის წინამძღვრად სილიბისტრო მაღალაძე იხსენიება. მე-16 საუკუნის 50-იან წლებში კი ქვათახევის წინამძღვარი ფილიპე ბარათაშვილი ყოფილა. 1601 წელს ქვათახევის მონასტერს წინამძღვრობდა იოანე ავალიშვილი, რომელიც ერისკაცობიდან ცნობილი მწიგნობარი, კალიგრაფი და მხატვარი იყო. ჯერ კიდევ ერისკაცობაში დაუწერია და მხატვრულად გაუფორმებია ვეფხვისტყაოსანი, ხოლო წმინდა მოწამე ქეთევან დედოფლის დაკვეთით გადაუწერია და შეუმკია ლოცვანი და უჯდომელი. ამ ტაძარს ჰქონდა ხოლმე ძალიან დიდი მნიშვნელობის ბიბლიოთეკა, სადაც წიგნები იწერებოდა, არა მარტო იწერებოდა, თარგმანი კეთდებოდა და ეს იყო ამ მონასტერს ძალიან აიცნობდნენ ამ ბიბლიოთეკით. თემურლენგის შემოსევის დროს ეს ბიბლიოთეკა თითქმის განადგურდა, სულ გადაწვეს და რამდენიმე ეგზემპლიარი მუზეუმში იყვეს. მე-17 საუკუნის 50-იან წლებში ქვათახევის წინამძღვარი ნიკოლოზ ჭყეიძე გახლდათ. 1700 წლისათვის კი წინამძღვრად არქიმანდრიტი ექვთიმე თარხნიშვილი იხსენიება. 1716 წლის 2 აპრილს მის ნაცვლად უკვე მამა ნიკოლოზ ავალიშვილი მოღვაწეობს, რომელიც მალევე შესცვალა წინამძღვარმა ქრისტეფორემ. მე-18 საუკუნის 30-იან წლებში ქართლ-კახეთის ლეკთა თავდასხმების გამო აუტანელი მდგომარეობა იყო შექმნილი. ქვათახევის მონასტერიც 1735-1740 წლებში ბერ მონაზვნებმა დატოვეს და შესაბამისად ტაძარი დაიკეტა. აქ დაცული სიწმინდეები მონასტრის ახლოს ერთ-ერთ გამოქვაბულში გადამალეს. მე-18 საუკუნის 40-იან წლებში ქვათახევში ბერ მონაზვნები დაბრუნდნენ და მალევე წინამძღვრად არქიმანდრიტი იოანე გამოირჩიეს, რომელიც 1758 წლის თბილისის საეკლესიო კრების გადაწყვეტილებას მღვდელმთავრების შემდეგ პირველი აწერს ხელს. მონასტერში ქრისტიანული ეკლესიის უდიდეს სიწმინდეებს წარმოადგენს წმინდა იოანე ნათლისმცემლის წმინდა ნაწილი და ღვთისმშობლის მიძინების სასწაულმოქმედი ხატი. კანკელზე ხეზე შესრულებული ოქროთი შეფერილი ღვთისმშობლის მიძინების იოანე ნათლისმცემლის, წმინდა ნინოს 12 მოციქულისა და სხვათა ხატები ყოფილა, რომლებზეც ხუცური წარწერები არსებულა. ქვათახევში დაცულ სიწმინდეთაგან განსაკუთრებული მნიშვნელობისაა მოოქროვილი ვერცხლის თხელი ფენით დაფარული ხის სინი, რომელზედაც გადმოცემის თანახმად საიდუმლო სერობისას ტრაპეზი დამზადებულა. სინი მე-19 საუკუნემდე საქართველოს ეკლესიაში ინახებოდა და მის შესწავლას სპეციალური კვლევა მიუძღვნა ურავიოვმა, აი რას წერს მის შესახებ პლატონი ოსელიანი. ჯერ კიდევ ჩანს ანგელოზთა ფრთა და მოციქულთა სახეები არშიაზე, მაგრამ დღეისათვის დარჩენილია მხოლოდ პეტრე მოციქულის სახე.
წარწერა ქართულია. მაშესადამე სამკაული საქართველოშია გაკეთებული. გვაქვს ჯვარი მე-19 საუკუნის 1864 წელში დამზადებული ერთ-ერთი მოძღვრის მიერ მოტანილი და ამ ჯვარში ინახება იოანე ნათლისმცემლის წმინდა ნაწილი. ეს ძალიან დიდი სიმდიდრეა ჩვენი მონასტრისათვის და ყოველთვის გაჭირვების ჟამს ძალიან შემწია ეს წმინდა ნაწილი. სამრეკლო უფრო ეს მე-17 საუკუნეშია აგებული, აშენებული, ცოტა გვიანდელია. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ მონასტერთან არსებობდა სამედავითნეო სკოლა, სადაც განათლება მიუღია შემდგომ წილკნელ ეპისკოპოს ტარასის კანდელაკს, რომელმაც მე-20 საუკუნის 30-იან წლებში მონათლა ყრმა ირაკლი ხუდუშაურ-შიოლაშვილი. უწმიდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. ქოთახევის მონასტერში ტოტალური რეჟიმის ხელისუფლების ეწოლით შეწყვეტილა სამონასტრო ცხოვრება. მე-20 საუკუნის 90-იან წლებში კვლავ აღდგა სტავროპიგიალური მონასტრის სტატუსით. 2002 წელს მონასტერი სამთავისისა და გორის მღვდელმთავარ ანდრიას გადაეცა, რომლის წინამძღვრობითაც კვლავ დაიწყო მონასტრის განახლება. ხელახლა აშენდა სატრაპეზო, განახლდა ბერების საცხოვრებელი სენაკები. მონასტერში განახლდა ტაძრამდე მისასვლელი გზა. მეუფე ანდრია გვაზამამ აღორძინა აქ მონასტრული ცხოვრება. ამოიყვანა მაშინ მორჩილი დამიანე და დატოვა მონასტერში. ამის მერე დაიწყო მონასტრული ცხოვრება. მეუფე დამიანეს, მაშინდელ მამა დამიანეს ძალიან ბევრი ჭირვარამი განუცდია აქ. იქიდან გამომდინარე, რომ მაშინ მონასტრული ცხოვრება ცოტა ისეთ არ იყო ისეთ ფაზაში შესული, რომ ყველას სოდნოდა, უფალს ნელ-ნელა უახლოვდებოდა ხალხი, მაშინ ერკვეოდა რა იყო მოძღვარი და რა იყო მონასტერი. და აქედან გამომდინარე ტანჯვა, ასე რომ ვთქვათ, ბევრი განუცდია. მაგრამ უფალი მოწყალია, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი იფარავდა მეუფეს და მიდიოდა მონასტრული ცხოვრება ჩვეულებრივ, ისე როგორც უნდა მიდიოდეს. და მისი ძალისხმევით და მისი ძალიან უფალთან ახლო ურთიერთობით და სიყვარულით მან დაიმკვიდრა ამ მონასტერში საპატიო ადგილი. ის გახდა მონასტრის წინამძღვარიც და ფაქტიურად მის ხელში გავიზარდეთ ჩვენ ყველა დანარჩენები. რაც კი აქ აშენებული და გაკეთებულია, ეს ყველაფერი გაკეთებულია მეუფის ხელმძღვანელობით, მეუფე ანდრიასი და მეუფე დამიანეს ხელმძღვანელობით. ამ ტაძარს ჰქონდა წმინდა ნაწილი წმინდა გიორგის ფეხისძვლის და თომა მოციქულის თავის ქალა, რომელიც შიომღვიმის მონასტერშია წაღებული, გატანილი აქედან. სამეფო ჯვრისერა შედგა ამ ტაძარში და აგერ საფლავიც ერთ-ერთი არის ვერსია, არსებობს ვერსია, რომ ეს საფლავი უნდა იყოს მაკრინე დედოფლის. ეს დიდი მოურავის გიორგი სააკაძის დის საფლავი უნდა იყოს. არის ვერსია ასეთი. იქით არის პატარა ტაძარი იოანე ნათლისმცემლის. ის უკვე ქართულ სტილზეა გაკეთებული უკვე, რომელიც ასევე ჩვენი ხელით არის, მეუფის ხელმძღვანელობით და ჩვენი ხელით არის გაკეთებული ყველაფერი. ეს არის ძველი ემბაზი, რომელშიც დღევანდელ დღემდე ტარდება ნათლობები. გინათლებიან ბავშვები და არა მარტო ბავშვები, მოზარდები და მოხუცებიც კი.
ქვედახევის წმინდა სავანე დედა ღვთისმშობლის შემწეობით თანდათან კვლავ იბრუნებს თავის ძველ დიდებას და მასზე აღესრულება საუკუნეების წინ თქმული დიდი წინასწარმეტყველის სიტყვები. გამდიდრდებიან უდაბნონი, წამნული და სიხარულით შეიმოსებიან მთანნიშნნი.